კიდევ ერთხელ ვადასტურებთ, რომ საქართველო ნატოს წევრი გახდება. ეს არის იმ დოკუმენტის მთავარი მესიჯი, რომელიც ალიანსმა ჩიკაგოს სამიტზე საქართველოსთან მიმართებაში მიიღო. ნატო ხაზს უსვამს 2012-13 წლებში ჩასატარებელი თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების მნიშვნელობას. ამით ალიანსის გაფართოებაზე საუბრები მომავალ სამიტამდე შეწყვეტილია, თუმცა მნიშვნელოვანი დისკუსიები ამ საკითხზე წელს არც კი გამართულა. სამიტის ბოლო დღეს ჩიკაგოში ავღანეთზე მსჯელობენ. ნატოს ჩიკაგოს სამიტი გაფართოვების გარეშე სრულდება. ალიანსის ვებგვერდზე გამოქვეყნებულ დოკუმენტში საქართველოზეც არის საუბარი. კერძოდ, ნატომ კვლავ დაადასტურა, რომ საქართველო ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრი გახდება. პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაქრაძემ ბიუროს დღევანდელ წვდომაზე ნატოს კომუნიკეს პირველი შეფასება მისცა. ის, რომ საქართველო დღეს მოიხსენება ასპირანტ ქვეყანად დასავლეთ ბალკანეთის სამ სახელმწიფოსთან ერთად, ნიშნავს იმას, რომ საქართველო უკვე სრულიად კონკრეტულად განიხილება იმ ქვეყნების რიცხვში, რომელიც პირველივე გაფართოების ტალღის დროს შესაძლებელია გახდნენ ნატოს წევრები. დღესვე ნატოს საგარეო საქმეთა მინისტრები ბოსნიის, ჰერცეგოვინის, საქართველოს, ჩერნოგორიისა და მაკედონიის საგარეო საქმეთა მინისტრებს ხვდებიან. ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის კომისიის ხელმძღვანელი შოთა მალაშხია ქართული დელეგაციის ასპირანტ ქვეყნებთან ერთად შეხვედრაში მონაწილეობას პოზიტივად აფასებს. ჩვენ ვართ ასპირანტ ქვეყნებში, რომლებიც უახლოეს ხანში უნდა გახდეს ნატოს წევრები, იგივე მიდგომა არსებობს საქართველოსთან მიმართებაში. ეს არის საქართველოს ხელისუფლების და საქართველოს მოსახლეობის დამსახურება. რადიო თავისუფლების სამხედრო მიმომხილველი კობალი გლიგაძე, რომელიც ჩიკაგოში იმყოფება და სამიტს ადევნებს, თვალს ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლებამ შესაძლო ალიანსის ხელმძღვანელობას ახალი ინიციატივა შესთავაზოს. ეს მე არ მიხუმრია, სულიად სერიოზულად ვამბობ ამას. ფინანსური მონაწილეობა აუთის უსაფრთხოების უზრუნველყოფის აი საერთო 4 მილიარდ ნახევარი დოლარის მოცულს პაკეტში. ნატოს ჩიკაგოს სამიტის დღის წესრიგში ალიანსისთვის სამ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხზე გამახვილდა ყურადღება. ავღანეთის უსაფრთხოება, ნატოს ძალების განვითარება 2020 წლამდე და ევროპის ანტისარაკეტო სისტემა. ეს სისტემებია, რომლებზეც 50-ზე მეტი ქვეყნის ლიდერებმა ჩიკაგოში ორი დღის განმავლობაში იმსჯელეს.